რუსეთის პრეზიდენტმა მთელი მსოფლიოს გასაგონად, მთელი საქართველოს გასაგონად, თქვენ საქართველოს მოქალაქეებს გითხრათ, რომ ბიძინა ივანიშვილიც და ირაკლი ღარიბაშვილიც მისი ხალხია. ამით ვლადიმერ პუტინმა მთელს მსოფლიოს აჩვენა, რომ საქართველოს მთავრობასთან შეკრულია და იმას აკეთებენ ერთად, რაც მათ უნდათ. არადა საქართველოს ხელისუფლება ამ ამბავს საგულდაგულოდ მალავდა. ამბობდნენ პუტინი კეთილი კაცია, გადაწყვიტა ერთ დღეს ფრენები აღედგინა და ვიზები გაეუქმა ბინა საქართველოს მოქალაქეებისთვისო. როგორც ჩანს, მოსკოვს არ აწყობდა, ასე კულისებს მიღმა თამაში და პირდაპირ გადაწყვეტა ხელი ჩამოართვას ვლადიმერ პუტინმა ღარიბაშვილსაც და ბიძინა ივანიშვილსაც და თქვას, რომ ეს ორივე მისი კაცია. დღეს ჩვენ ვიდეო მასალით დაგიმტკიცებთ, რომ ვლადიმერ პუტინის განცხადება, რომელიც ეხებოდა, რომ საქართველოს ხელისუფლებამ სთხოვა არაერთხელ რუსეთს ფრენების აღდგენა და ვიზების გაუქმება, შემთხვევითი არ ყოფილა. ეს ყველაფერი წინასწარ იყო დაგეგმილი და ამ ყველაფერში მონაწილეობა მიღებული აქვს საქართველოს ყოფილ მთავარ პროკურორს ოთარ ფარცხალაძეს. ოთარ ფარცხალაძე ბიძინა ივანიშვილის ყველაზე სანდო ადამიანია. ბერა ივანიშვილის ნათლი მირონია ივანიშვილის არაფორმალური მართველობის შენარჩუნებაში ეხმარება, ახლა რუსეთის მოქალაქე გახდა და რა კავშირი ჰქონდა ოთარ ფარცხალაძეს ბიძინა ივანიშვილთან და როგორ არიან შეკრულები ყველანი ერთად საქართველოს ოკუპაციის მხარდამჭერ სანქცირებულ ადამიანებთან? ყველა მონაცემი და ყველა ვიდეო მასალა ჩვენს ინტერაქტიულ ეკრანებზე არის ჩატვირთული და დღეს ამ გადაცემაში თქვენ ნახავთ, რომ თქვენი არჩეული ხელისუფლება ირაკლი ღარიბაშვილი, ირაკლი კობახიძე, მამუკა მდინარაძე, მთელი ქართული ოცნების პოლიტიკური გუნდი, რომლებიც გიმტკიცებდნენ, რომ ეს იყო რუსეთის ცალმხრივი გადაწყვეტილება ფრენების აღდგენაც და ვიზების გაუქმებაც, გატყუებდნენ. გატყუებდნენ თქვენ საქართველოს მოქალაქეებს და ეს ყველაფერი რეალურად იყო ბლეფი. ახლა ამ ამბის მოსაყოლად ჩვენთან სტუდიაში შემოდის მაკა ჩიხლაძე. ჩვენ გუშინდელი ღამის შემდეგ, მას შემდეგ რაც ვლადიმერ პუტინის განცხადება გავრცელდა, ბევრი ვიმუშავეთ, ბევრი დეტალი დავადგინეთ და დღეს მზად ვართ, რომ ეს ამბავი თქვენ მოგიყვეთ. ვიწყებთ ყველაზე გამაუგნებელი ამბით. ვლადიმერ ვლადიმიროვიჩ, მე ვარ საქართველოს ბიზნეს ელჩი. რას ნიშნავს, ვინ არის საქართველოს ბიზნეს ელჩი რუსეთში? ძალიან უცნაური მინიშნება იყო ამ ყველაფრის მოსმენა, იმიტომ რომ დღეს ღარიბაშვილმა თქვა, ჩვენგან რა გინდათ, ბიზნესმენების თხოვდნენო? ახლა ვარკვევთ, რომ თურმე საქართველოს რუსეთში ბიზნეს ელჩი ყოლია. რა ხდება, მაკა გაგვარკვიე? კი, ჩვენ ამის შესახებ შევიტყვეთ ზუსტად იმ ინტერვიუდან, რომელიც ვლადიმერ პუტინმა მისცა და აღმოჩნდა, რომ კითხვა დაუსვა მას, რა პასუხიც მივიღეთ. ბოკერია რომანმა, რომან ბოკერიამ თვითონ თქვა, როდესაც ვლადიმერ პუტინს მიმართავდა, ქედი მოუხარა მას და უთხრა, რომ ის არის საქართველოს ბიზნეს ელჩი, რომელიც რუსეთში წარმოადგენს ჩვენს ქვეყანას. ანუ ამბავი დაიწყო ასე: ვლადიმერ პუტინს განცხადება, რომ საქართველოს ხელისუფლებასთან შეკრულია და გადაწყვეტილება ფრენების აღდგენის და ვიზების გაუქმების შესახებ საქართველოს ხელისუფლების არაერთი თხოვნის საფუძველზე მიიღო, შემთხვევით არ გაუკეთებია. გუშინ მოსკოვში გაიმართა ვლადიმერ პუტინის შეხვედრა ბიზნეს წრეების წარმომადგენლებთან. ასობით ბიზნესმენი მონაწილეობდა ამ შეხვედრაში და უისრულიად შემთხვევით სიტყვა საგანგებოდ მისცეს რომან ბოკერიას, რომელმაც თავი წარადგინა, რომ საქართველოს ბიზნეს ელჩია რუსეთის ფედერაციაში. სწორედ მისი კითხვიდან, კითხვაზე საპასუხოდ იყო პუტინის ის პასუხი, რაც მოვისმინეთ, რომელმაც მთელს მსოფლიოს უთხრა, რომ საქართველოს ხელისუფლება ჩემები არიანო. ახლა ჩვენ შეგვიძლია მოვისმინოთ პირველი ვიდეო მასალა. ბატონო, მოვისმენთ, შეგვიძლია განმარტოთ ასევე ისიც, რომ რომან ბოკერიას კავშირი ფარცხალაძესთან ისედაც ცნობილია, თუმცა როდესაც ის წარუდგა ვლადიმერ პუტინს, პირდაპირ უთხრა, რომ ის წარმოადგენს საქმიან რუსეთს ამ შემთხვევაში, სადაც ცოტა ხნის წინ აირჩიეს და ის არის მართველი საბჭოს წევრი და საქმიან რუსეთში მოხვდა იმ ბროკერჯის კომპანიის სახელით, რომელსაც ოთარ ფარცხალაძე ფლობს მოსკოვში. ვუსმენთ პირველ ვიდეოს. Уважаемый Владимир Владимирович, добрый день. Огромное спасибо за эту возможность поблагодарить вас лично от Деловой России. Меня зовут Роман Бакерия. Недавно меня избрали в Генеральный совет Деловой России, где я представляю нашу компанию «Московский бизнес-брокерич». Ну а также я являюсь бизнес-послом Грузии в рамках деятельности Деловой России.
Соответственно, хотел поблагодарить вас за ваше решение о возобновлении прямых авиасообщений и безвизового режима между Россией и Грузией. Я, наверное, как никто другой, понимаю, насколько важно для граждан России и Грузии иметь возможность прямых полетов. Поэтому еще раз огромное вам спасибо. Да, значит... Видео номер 1. Да тарихебулия 2023 წლის 26 მაისით. Საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს, ვიდრე თბილისში, ჩვენ ვისმენდით პრეზიდენტის შემაშფოთებელ სიტყვას რუსეთთან ხელისუფლების კავშირებზე, პარალელურად მოსკოვში სიტყვით გამოდიოდა კაცი, რომელმაც თქვა, რომ ის არის საქართველოს ბიზნეს ელჩი. Ვინ არის რომან ბოკერია, ვის კითხვაზე პასუხადაც ვლადიმერ პუტინმა გადაწყვიტა, რომ კარტები მისი და ქართული ოცნების თანამშრომლობის შესახებ გაიხსნა. Моди мака миуყვეთ თან მიმდევრობით და მოუყვეთ მაყურებელს მე ახლა დაფას შემოვიტან, რომელიც დამეხმარება იმაში, რომ კარგად აუხსნათ მაყურებელს ეს ყველაფერი. Моклет, Роман Бокерия, კაცი, რომელსაც ახლა თქვენ ვლადიმერ პუტინის გამოსვლაზე უსმენდით, არის ოთარ ფარცხალაძის კომპანიის ხელმძღვანელი პირი. Ану Владимир Путинс, тави საქართველოს бизнес элчат წარუდგინა რუსეთში ოთარ ფარცხალაძის საქართველოს ყოფილი მთავარი პროკურორის და ბიძინაივანიშვილის კარზე ყველაზე გავლენიანი ადამიანის კომპანიის დირექტორმა. ოთარ ფარცხალაძის და ბიძინაივანიშვილის მჭიდრო კავშირებზე ბევრს აღარ დაგელაპარაკებით, ამის შესახებ თავადაც ძალიან კარგად იცით. Ამ ადამიანმა წარუდგინა თავი ვლადიმერ პუტინს როგორც საქართველოს ბიზნეს ელჩი. Роман Бокерия, ვიდრე მოსკოვში ოთარ ფარცხალაძის კომპანიის ბოსი გახდებოდა, დირექტორი, მანამდე იყო საქართველოს ავიახაზების Georgian Airways-ის, რომლის მფლობელიც არის თამაზ გაიაშვილი, მისი გენერალური დირექტორი. Ეს თამაზ გაიაშვილი, რომლის ინტერვიუსაც დღეს მოიხსენეთ, ღარიბაშვილი უნდა იყოს, რომელიც თამაზ გაიაშვილის უახლოესი მეგობარია და ფრენების წინაღამეს მათ კონფიდენციალური შეხვედრა ჰქონდათ გაიაშვილთან სახლში. Კარგი, ჩავთვალოთ, რომ ეს არის პრემიერ-მინისტრი და აი ესეთი წრე მიდის ვლადიმერ პუტინთან. მაგა, პირველ რიგში მაყურებელს უჩვენოთ მტკიცებულებები იმის, რომ Роман Бокерия კაცი, რომელიც თავს წარადგენს, რომ ის დაინიშნა საქართველოს ბიზნეს ელჩად რუსეთში, არის ოთარ ფარცხალაძის კომპანიის ოფიციალური პირი, დირექტორი, ანუ ფარცხალაძის რუსული ბიზნესების მმართველი. Კი ბატონო, ახლა ჩვენ ეთერში შეგვიძლია მაყურებელმა ნახოს ოფიციალური დოკუმენტაცია რუსული რეესტრის, ასევე ჩვენ გვაქვს გამოტანილი ეს დოკუმენტაცია აქაც, რომლის მიხედვითაც დასტურდება, რომ ოთარ ფარცხალაძის ბიზნეს პარტნიორი ბროკერ ჯიში ნამდვილად არის პარტნიორი, არის ცოლი, ბოკერიას ცოლი და თავად არის დანიშნული დირექტორი. აი დოკუმენტი. კი ბატონო. მოსკოვის ბიზნეს ბროკერ ჯი. ხელმძღვანელი არის Бокерия Виктория, რომელიც არის მეუღლე, Роман Бокериас მეუღლე, ის ასევე არის ამ კომპანიის ერთ-ერთი ხელმძღვანელი, მანასე წარადგინა თავი, ამ კომპანიის წილის 50%-ის მფლობელი არის ოთარ ფარცხალაძე. დოკუმენტს ახლა თქვენ ამ ეკრანზე ხედავთ. ირკვევა, რომ ოთარ ფარცხალაძის კომპანია რუსეთის ხელისუფლებამ გააწევრიანა საქმიან რუსეთში. კი, ეს არის რა ორგანიზაცია, მაგა? ეს არის ორგანიზაცია, რომელიც ვლადიმერ პუტინის ფრთის ქვეშ არსებობს, ანუ ბიზნესთან ურთიერთობას ვლადიმერ პუტინი, რუსეთის პრეზიდენტი, ამყარებს სწორედ ამ ორგანიზაციის საშუალებით, იმიტომ რომ ყველა, ვინც გუშინ იჯდა იმ შეხვედრაზე, იყო ამ ორგანიზაციის ქვეშ გაერთიანებული. ყველა ხვდებით, რომ ვლადიმერ პუტინი უცხო ადამიანებთან შეხვედრაზე არ ჯდება, შეკითხვებზე პასუხს არ გასცემს. ყველაზე უცნაური არის ის, რომ სწორედ რომან ბოკერია, ამ შემთხვევაში ფარცხალაძის კომპანიის სახელით, მოხვდა იმ შეხვედრაზე, სადაც მას შეეძლო კითხვაც დაესვა, ქედიც მოეხარა და ის პასუხი მიიღო, რა პასუხიც მიიღო გუშინ ვლადიმერ პუტინისგან. თუმცა ეს კომპანია, ძილავაა რუსია, არის
ყველაზე საეჭო რეპუტაციის მქონე გაერთიანება, რომელიც მხარს უჭერს საქართველოს ოკუპაციას და საქმიანი ურთიერთობები გააჩნია საოკუპაციო რეჟიმთან აფხაზეთში. Амас рандомиме цамში გაჩვენებთ, მანამდე კი გეტყვით, ვინ არის ამ ორგანიზაციის ხელმძღვანელი პირი, ვინც ხელმძღვანელობს ამ ორგანიზაციას. Ეს არის ალექსეი ევგენიევიჩ რეპიკი, რომელიც არამხოლოდ არის ჩართული იმ საქმეებში, რაზეც შენისაუბრე, ამის გამო ის დასანქცირებულიც არის 4 ქვეყნის მხრიდან, უკვე ეს არის დიდი ბრიტანეთი, კანადა, ავსტრალია და უკრაინა, სწორედ. აი ჩვენს ეკრანზე ვხედავთ კიდევაც გამოტანილს. Цитлад არის მონიშნული ის ქვეყნები, რომელსაც ეს ადამიანი ყავს დასანქცირებული. კი, ბატონო. Ам ადამიანის ორგანიზ ეს ხელმძღვანელობს ორგანიზაცია საქმიან რუსეთს, რომელშიც გაწევრიან და ფარცხალაძე რომან ბოკერიასთან ერთად. ეს პირი რეპიკი არ არის შემთხვევითი ადამიანი, ის არის სანქცირებული დასავლეთის მიერ უკრაინაში რუსეთის ომის მხარდაჭერის გამო. Ამ კაცმა დასავლეთის მიერ სანქცირებულმა პირმა არამცთუ ამ ორგანიზაციაში გააწევრიანა ბიძინა ივანიშვილის მარჯვენა ხელის ოთარ ფარცხალაძის კომპანია, არამედ მისი წარმომადგენელი ბოკერია რომანი დანიშნა გენერალურ საბჭოში, მმართველ საბჭოში. ანუ ფარცხალაძის კომპანიის მმართველი გახდა რუსეთის ბიზნეს გაერთიანების, რომელშიც 7000 კომპანია არის, მისი ერთ-ერთი მმართველი. ეს შემთხვევით არ ხდება. კაცი, ვინც ვლადიმერ პუტინის გუნდში ფარცხალაძის შეყვანას კურირებდა რეპიკი. ნახეთ თავად ეკრანზე ვინ არის. ადამიანი, რომელიც მხარს უჭერს საქართველოს ოკუპაციას. 2017 წლის 9 თებერვალი რეპიკმა გააფორმა ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი საოკუპაციო რეჟიმთან აფხაზეთში, მათ ეგრეთ წოდებულ ეკონომიკის მინისტრთან. Ано ეს იმას ნიშნავს, რომ ოკუპირებული ქართული რეგიონი მან აღიარა დამოუკიდებელ პოლიტიკურ სუბიექტად. ახლა ეს კაცი არის ოთარ ფარცხალაძის გზის გამკვალავი რუსეთში და პუტინის კარზე და მას მისი ორგანიზაციის საშუალებით ვიგებთ ჩვენ, რომ თურმე საქართველოს ყოლია რუსეთში ბიზნესის ელჩი. კი. ეს იყო პირველი ნაწილი. Სწორედ ამ ყველაფრის შემდეგ დადგა პუტინის პასუხი. რა თქვა პუტინმა? Путинმა თქვა ის, რასაც ამ ხნის განმავლობაში გვიმალავდა ქართული ოცნება, ისინი დღე გამოშვებით გვიმტკიცებდნენ, რომ ეს იყო ცალმხრივი გადაწყვეტილება ვლადიმერ პუტინის, მან როგორც ცალმხრივად გააუქმა თავის დროზე სავიზო რეჟიმი და შეწყვიტა პირდაპირი ფრენები, ახლა ასევე ცალმხრივად დამოუკიდებლად მოუნდა რომ ეს გადაწყვეტილება მიეღო. ეს ყველაფერი წყალში ჩაყარა პუტინმა ოცნების მთელი ეს მცდელობა, რომ როგორმე თავიდან მოეშორებინათ პასუხისმგებლობა და მთელი პასუხისმგებლობა პუტინისთვის დაეკისრებინათ. მათ ასევე ახლა გაუჭირდებათ ალბათ იმის თქმა, რომ პუტინი ტყუის, იმიტომ რომ რა თქმა უნდა პუტინი საფუძვლის გარეშე ამ განცხადებას არ გააკეთებდა. ის უფრო მეტიც პირდაპირ ამბობს, რომ მან შემხვედრინა ბიჯი გადადგა უბრალოდ საქართველოს ხელისუფლების ყველა იმ მცდელობაზე, რომელიც მათ ბოლო პერიოდში ჰქონდათ. და გადავდგავ კიდევო, ხო და არ მაინტერესებს შიგნით რა მოხდებაო, მე ამ ბიჭების გადადგმას მაინც გავაგრძელებ, იმიტომ რომ ეს ასე სჭირდება ამ ორი ქვეყნის ურთიერთობას. როგორ არ შეუნახა საიდუმლო პუტინმა ბიძინა ივანიშვილს უსმენთ რუსეთის დამნაშავე პრეზიდენტს? Ну, грузинское руководство неоднократно ставило вопрос об отмене виз и возобновлении авиаперевозок нормально. Ну, и мы сделали этот шаг навстречу. Хотелось поддержать людей, которые стремятся выстроить нормальные отношения с Россией в самой Грузии. Но то, что происходит внутри страны, это не наше дело, это пускай. Როგორც ჩანს, პუტინი გაბრაზდა, იმიტომ რომ საჯაროდ საქართველოში მას მადლობა მთავრობამ ისე რა გადაუხადა და გაბრაზდა თქვენი რეაქციით, ხალხის რეაქციით, რომლებიც გამოვიდნენ ქუჩაში, თქვენ გამოხვედით ჩვენთან ერთად და გააპროტესტეთ რუსეთთან დაახლოება. ქართველ ხალხს რუსეთის პრეზიდენტმა უწოდა შეშლილები, სანაცვლოდ კი საქართველოს მთავრობა დადუმდა. Да, ეს ერთგვარი საყვედური იყო საქართველოს მთავრობისთვისაც. პუტინის ხმაში ეს იგრძნობოდა, რომ მან ვერ უზრუნველყო ამ შემთხვევაში ოცნების ხელისუფლებამ, რომ ეს რეაქცია ხალხის მხრიდან არ გამოეწვია. ჩვენ შეგვიძლია ახლა მოვისმინოთ ეს კომენტარიც ვლადიმერ პუტინის. Для меня был полной неожиданностью реакция, которая за этим последовала. Я думал, что все скажут: ну вот, спасибо, хорошо. Нет, там какая-то поднялась совершенно непонятная
Буча по этому вопросу. Очень странно и просто, честно говоря, неожиданно. Я когда смотрю со стороны, думаю, совсем спятили. Что там у них происходит, непонятно. То, что это пойдет на встречу бизнесу, я не сомневался никогда. Да и просто наших граждан, которые любят Грузию, хотят туда приехать, отдохнуть, соприкоснуться с природой, с грузинской, с культурой, с кухней и так далее. Делаем шаги навстречу. И будем делать дальше, в зависимости от того, как на это будут реагировать наши партнеры. Макат, алмогидгения, ра реакция екнебода საქართველოს ხელისუფლებას, რომელიმე დასავლელი ლიდერი რომ გამოსულიყო და ეთქვა რომ ქართულ ხალხზე რომ შეშლილები არიან. Მაგალითად, აი ქართული ოცნების მხარდამჭერი აქცია რომ იყო რესპუბლიკის მოედანზე რომ შეიკრიბნენ, ხო? და იქ რუსეთთან მჭიდრო კავშირებს მხარს რომ უჭერდნენ, ხო? პრორუსების აქცია იმაძე რომელიმე დასავლელი ლიდერს ეთქვა რომ ისინი შეშლილები არიან, ხვდები ხო რა მოხდებოდა? როდესაც პუტინმა მათ მოქალაქეებს უწოდა შეშლილები რა თქოს ოცნების ლიდერებმა. Рамденат шокис монгурелиц иqo es matvis da tsivish khapis efekti khonda imtoro matvis ar iqo tsnobili jer kidav chuengan gaiges rom es ambavi gakhmaurda rom putinma isini amkhila амденат дрос мзеим ყოფებოდნენ андервилში აღნიშნავდნენ ესეც რაღაცნაირი სიმბოლური ამბავია რომ საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს მოხდა მათი მხილება სწორედ იმ ამბავში რაც საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს გაუჩალიჩა კი ბატონო ჩემთვის მაგალითად ყველაზე შოკის მომგვრელი იყო ამ კომენტარების მოსმენისას არ გამკვირებია რომ ისინი გარბოდნენ პასუხს თავს არიდებდნენ და ასე შემდეგ თავდაცვის მინისტრის კომენტარი რომელიც ამბობდა ირონიულად ცინიზმით ჩვენ ჟურნალისტს ეუბნებოდა ირონიული ღიმილით კი რა უნდა გავაკეთო, რას ელოდებით ჩემგან, რა კომენტარი შეიძლება თეორიულად ამაზე მქონდეს, უნდა დავგმო და იცინის. ეს არის თავდაცვის მინისტრისგან, რომელმაც ოკუპირებულ ქვეყანაში რუსული აბანოების ბიზნესი დაიწყო, გახსოვთ მაყურებელს. კი ბატონო, ახსოვს მაყურებელს ჩვენი რეპორტაჟი, თავდაცვის მინისტრის ოჯახი ოფიციალურად მფლობელია რუსული აბანოების, ახლახანს ააშენეს და სხვათა შორის იქ ხელისუფლების პირველ პირებსაც მასპინძლობენ ხოლმე ამ რუსულ აბანოებში, ბოჭკებში. Ботиში ამ რუსული სიტყვის გამოყენებისთვის ციმბირიდან ჩამოტანილ ბოჭკებში შეხედა ხოლმე ერთად ის გვპასუხობს რომ რა უნდა გავაკეთო პუტინის იმ კომენტარზე რომელმაც მისივე ქვეყნის მოქალაქეებს შეშლილები უწოდა რედების აღდგენა საქართველოს ხელისუფლებამ გთხოვაო. იმის ხელისუფლებას და შესაბამისად არ ვიდიო. ხილად რომ საქართველოს ხელისუფლებამ გთხოვაო ფენების აღდგენაო რა გეჭირდებაო. თქვენ თუ გაქვთ ამ ინფორმაცია და არას უპასუხოთ. თქვენ გჯერათ პუტინის გჯერათ თქვენ? რას პასუხობთ პუტინს ბატონელი? ხომ გესმით რომ მნიშვნელოვანი განცხადება. არ დაგმოგთ ბატონო ილია, ან არ ამბობთ რომ სიცროია მისი განცხადება. მე რა კომენტარი უნდა გავაკეთო მაგაზე? თეორიული რა ვერსიები არსებობს რომ გავაკეთო კომენტარი? არ დაგმოგთ მისამ განცხადებას? დაგმო მისი განცხადება? თბილისს უთხოვია მოსკოვისთვის ფრენების საფრთხენა. ბატონო, როდის გითხარით, რატომ მოსთხოვეთ რუსეთს რომ აღედგინა ფრენები და გაეუფლებინა სამიზო? იტყუება პუტინი, აბა ბატონო ლევა, საქართველოს ხელისუფლება მოითხოვა ფრენების საფრთხენა. პუტინზე გეკითხებით. მოუსმენთ რუსეთის პრეზიდენტს, მოუსმინეთ საქართველოს ხელისუფლებას. ბატონო ლევა, თავდაცვის უწყების მაღალჩინოსანი ხართ იქნებ მიპასუხოთ. ბატონო დავით, იცოდით ამის შესახებ? სხვა დროს. რატომ უკუ? ყველაზე ახლოს თქვენ ხართ პუტინთან, რა ქვია, ზახაროვასთან. რა ვიცი, სპიკერებთან. თქვენიდან მოდის და რატო გაქვთ პირველი ინფორმაცია თქვენ? ახალი ამბების კითხვა ვიცით. დამაგიტო ვიგებთ პირველები. კარგი, მაგა, ეს იყო პირველი შოკი ქართული ოცნებისთვის და ნახეთ რეაქციები. წარმოუდგენელი არის ოკუპირებული ქვეყნის თავდაცვის მინისტრს რომელიც სიცილით ირონიული ღიმილით ერთ-ერთი ცნობილი სოციალური ქსელის პერსონაჟი რომ არის მანანა ჩიქობავა და ახლობით აი და მასეთი ჟესტიკულაციით ლაპარაკობს პუტინზე. დღეს კიდევ უფრო ახალი რეკორდი მოხსნა პრემიერმა. კი, პრემიერისგან პრინციპში არ გაგკვირვებია, მისი მთელი ეს 11 წლიანი რიტორიკა ხო ეს არის, რომ სისხლიან 9 წელს გვახსენებს და დღესაც ეს მოხდა, რომ ალბათ მიხელ სააკაშვილს გულისხმობდა მართლა, ანუ თან სატირალი და თან სასაცილოა ეს ამბავი, იმიტომ რომ ალბათ მიხელ სააკაშვილს გულისხმობდა ვლადიმერ პუტინი, როდესაც ამ განცხადებას აკეთებდა და პირველების კორესპონდენტი ჩაეძია კითხვა და უსო დღევანდელ ხელისუფლებაზე საუბრობს, აი ახლა რომ მაისში ფრენები უნდა აღდგენილიყო, ამაზე ვსაუბრობთო და კითხვას ამაზე გისვამთო, რას გულისხმობდა ვლადიმერ პუტინი, რატომ დაგვიმალე ეს შეთანხმებაო და რა თქმა უნდა მისი პასუხი ისევ იყო ის რომ მიხელ სააკაშვილს მოკითხეთ ამბავი რომელსაც ის ბევრი წლის წინ რუსეთთან ალაგებდა. ჩვენ რუსეთის ხელისუფლებასთან არ გვაქვს პოლიტიკური ასე ვთქვათ დიალოგი.
ჩვენ გვაქვს ურთიერთობა ეკონომიკურ სავაჭრო ურთიერთობებზე, საკითხებზე. რატომ სწავდით? თქვენ იყუებით თუ პუტინი იყუება? რომელი იყუება? რომელი გვატყუებს? რომელი სწავდით? თქვენ არ სწავდით ფრენების საკითხებს. ამიტომ მე მინდა რომ გითხრათ, რომ თქვენ ხალხი ნუშეკოთ შეცდომაში. პუტინმა განაცხადა ჩვენ რატომ შევფა? ჩვენ ძალიან ბევრი დიასპორის წარმომადგენლები ვიცით, რომ ეთქოვდა ამას, ქართული ბიზნესი ეთქოვდა ამას. თუ ვინმე ეთქოვდა რუსეთთან ფრენების აღდგენას, ვაჭრობის აღდგენას, ეს იყო საკითხი, რომელიც განაცხადება პუტინმა თუ საქართველოს ხელისუფლების თხოვნის გამო. განცდა ასეთია, რომ ალბათ ურისხმობდა რუსეთის პრეზიდენტი სააკაშვილის თავრობას. მადლობა. ახლა თქვენ ხართ ხელისუფლებაში. მაგა პრემიერ-მინისტრმა ბრძანა, რომ ბიზნესი ეთხოვდა ამას და ბიზნესიდან ვინ ნახა პირდაპირ ფრენებით სარგებელი რუსული აზიმუტის გარდა, ეს ქართული ავიაკომპანია Georgian Airways-ია, თამაზ გაიაშვილი, რომელიც ჩვენთან ინტერვიუში ამბობს, რომ ის პრემიერ-მინისტრის ახლო მეგობარია, ჯერ კიდევ ბატონ ტარიელ ღარიბაშვილთან მეგობრობდი პრემიერის მამასთან და ირაკლისთან გავაგრძელე მეგობრობა და ფრენების აღდგენის წინ სახლშიც კი ყავდა მიწვეული სტუმრად. ანუ სქემა ძალიან ნათელია და ზუსტად იკრება ეს სქემა. ფაზები კარგად ლაგდება, ხო? თამაზ გაიაშვილი, რომან ბოკერია, რომელმაც ვლადიმერ პუტინს დაუსვა შეკითხვა და თქვა, რომ ის დანიშნეს საქართველოს ბიზნესის ელჩად ოთარ ფარცხალაძე, რომლის კომპანიასაც ხელმძღვანელობს, რომან ბოკერია აირზენას ყოფილი დირექტორია და შემდეგ ვლადიმერ პუტინი. თამაზ გაიაშვილს ჩვენ ვკითხეთ, რას ფიქრობდა პუტინის განცხადებაზე. თამაზ გაიაშვილის განცხადებამ პრინციპში გაახმოვანა მთავრობის დამოკიდებულებაც. უბრალოდ თამაზ გაიაშვილს ამის თქმის არეშინია და ამის შესაძლებლობა აქვს. საქართველოს მთავრობაში კი შეფარვით ხან მინიშნებით გვესაუბრებიან იმაზე, რომ საქართველომ დაიწყო ომი და რომ რუსეთი მტერი არ არის. თამაზ გაიაშვილმა პირდაპირ თქვა, რომ რუსეთი მტერი არ არის, რომ საქართველომ დაიწყო 2008 წელს შეიარაღებული დაპირისპირება და რაც ყველაზე სამწუხარო და მტკივნეულია, ალბათ ეს იყო ის, რომ ანწუხელიძის წამება ქართული მხარის დამსახურება იყო და არა იმ ადამიანების, რომლებმაც ისაწამეს. თამაზ გაიაშვილია ის ადამიანი, რომელიც ახლა ზის და მოგებას ითვლის, რომელსაც ის ნახავს არა მხოლოდ საქართველო-რუსეთ შორის აღდგენილი ფრენებით, არამედ იმ დერეფნით, რომელიც გაუხსნა მათ შორის რუსეთის მოქალაქეებს, რომლებიც საქართველოს გავლით ევროპაში იფრენენ. ჩვენ რა გავხდით ხა საქართველო, ყველა ჩვენები ვართ, სომხებზე ჩვენები ვართ, აზერბაიჯანელებზეც, თურქებზეც და ყველა ჩვენები ვართ. ჩვენ ოკუპირებული ვართ, რუსეთი არის ჩვენი მტერი და ჩვენ ვეხმარებით მათ მოქალაქეებს გადაადგილებაში. არ ოკუპირებული ვართ. 10 ჯერ მეტი რუსეთს ერთმანეთს ადარებს ბატონ თამას? 10 ჯერ მეტი ტერიტორია თურქებს აღებული ჩვენი. არ თვლით რომ მტერია რუსეთი? არ არის თქვი თამას? მე არ თვლით რომ მტერია. რატო? იმიტომ რომ რა ვიცი, მაშინ ჩავთვალოთ რომ თურქეთის მტერია, აზერბაიჯანის მტერია, სომხეთის მტერია, ყველა საერთ მეზობლებს ჩვენი. გიორგი ანწუხელიძის შემდეგ ბატონ თამას, რუსეთი ჩვენი მტერი არ არის? გიორგი ანწუხელიძე, გიორგი ანწუხელიძე ალბათ ჩვენი ბრალიც არისო ეს კაცი ესეთ გორეობაში. რატო? იმიტომ რომ ანუ დაგვეწყო იქ კონფლიქტი, ისე რომ შედეგები რა მოყვებოდა მას არ გვეწყო. ჩვენ დავიწყეთ ომი? ნუ ეხა რა ვიცი, უჩემთაც ბევრი დასკვნა მაგაზე. თამაზ გაიაშვილი ელოდება, რომ რუსეთიდან ამ განცხადებების შემდეგ მის ბორძე მგზავრებით გადაივსება. მისი თვითმფრინავები 15 ივნისიდან ავიაკომპანია აირზენა იწყებს რუსეთის მოქალაქეების გადაყვანას მოსკოვი-თბილისი და შემდეგ ევროპის მიმართულებით. რამდენ ხანს გაგრძელდება ეს არ ვიცით, თუმცა მაგალითად მე ვუყურებდი რუსული მედია საშუალებების რეპორტაჟებს ამ ეთერის დაწყების წინ და წუწუნებდნენ, რომ ერევნის გავლით ევროპაში ფრენა იმის ნახევარი გუჭდება, ვიდრე გაიაშვილის აირზენა გვთავაზობს იმ ფასებსო.